სტუდენტური ჟურნალის Generation 2010-ის პრეზენტაცია გაიმართა. ჟურნალი მედია სკოლის მესამე კურსის სტუდენტებმა შექმნეს და მასში განვითარებული სტატიები, განთავსებული სტატიები ახალგაზრდული თემებისა და ახალი თაობისთვის საინტერესო პრობლემატური საკითხების შესახებ მოგვითხრობს. Generation 2010-ი გაყიდვაში ჟურნალ ლიბერალთან ერთად გასულ ორ შაბათს გამოვიდა კავკასიის მედია სკოლა კი გეგმავს ჟურნალის სტუდენტურ პერიოდიკად აქციოს გამოცემის. დონორები კი არიან კავკასიის უნივერსიტეტი, ფონდი ღია საზოგადოება საქართველო და ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ინგლისური ენის პროგრამა. ეს არის კავკასიის უნივერსიტეტის მედიის სკოლის მესამეკურსელების პირველი პროდუქტი, ჟურნალისტური პროდუქტი, სერიოზული ჟურნალი ახალგაზრდული თემებით, რომელიც მათ გამოსცეს. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველას, ვინც დაგვეხმარა ამერიკის საელჩო სოროსის ფონდს ამ პროექტის გამოცემის პროცესში. მთლიანად კონტენტი შინაარსი შექმნილია სტუდენტების მიერ და ჩვენ ძალიან ვამაყობთ ამით. დღეს ჩვენ აკვალდნენ აბიტურიენტები, რომლებსაც გვინდა უთხრათ, რომ თუ ისინი ჩვენთან მოვლენ კავკასიის უნივერსიტეტის მედიის სკოლაში, ისინი შეძლებენ იქნენ ნამდვილ ჟურნალისტებად. ჟურნალი რაღაცნაირად ხატავს ამ თაობის სულისკვეთებას, ხო? ეს არის ამ ჟურნალში იყო საუბარი იმ თემებზე, რაზეც მათ მიაჩნიათ, რომ ნაკლებად ისმის სადმე სხვაგან. ამდენად იყო თვითონ სამუშაო პროცესით საინტერესო მათთვის, რადგან ეს იყო ის თემები, რაზეც ისინი დარდობენ, რაც აინტერესებთ, რაც და პრობლემებიც აწუხებენ. და ამ თემებზე მუშაობდნენ ერთდროულად. ალბო 2010-ში ესე ქვია ჩვენ ჟურნალს, რომელიც გამოეცით ერთი სასწავლო კურსის ფარგლებში. ეს ჟურნალი იყო ერთგვარი მცდელობა იმის, რომ ყველა ის პრობლემა თუ საკითხი, რომელიც არის ჩვენს თაობაში და საზოგადოებაში, რომელიც გვაწუხებს, რაღაცნაირად გაგვეერთიანებინა და მოგვეყარა თავი ჩვენს ჟურნალში ჩვენი მკითხველისთვის. თუ გაამართლა ამ მცდელობამ ძალიან მიხარია, მეგონი ბევრს მოეწონა. პროტესტი იგრძნობა ჩვენს სტატიებში, მე დავწერე ჟულიან ასანჟზე, ვიკილიქსზე და მის მნიშვნელობაზე. რო ფიქრობ, რომ ნამდვილად ეს ვიკილიქსმა რაღაც შეცვალა სამყარო და ინფორმაციის გაგება და შემიძლია ესეთ სერიოზული საკითხები, რომელიც ჩვენ განვიხილეთ, ეს მართლა გვაწუხებს და ჩვენს თაობას აწუხებს.